ნარკო მომხმარებლები და ნარკო დამოკიდებული პირები ძალიან მაღალი რაოდენობაა დღეს საქართველოში და ეს არის ნამდვილად ძალიან სერიოზული პრობლემა ქვეყნისთვის. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში იყო ძალიან მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა, მე ვფიქრობ, რომ და კვლევებით და ფაქტებით ხატყობს, რომ ამ მიდგომამ მთავარი შედეგი ვერ გამოიღო, იმიტომ რომ კვლევები ხატყობს, რომ იზრდება ნარკო დამოკიდებულების და ნარკო მომხმარებლების რაოდენობა. ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს დრო არის იმისთვის, რომ დაიწყოს სერიოზული მსჯელობა, გადამწყვეტი მსჯელობა ნარკო პოლიტიკის რეფორმირებასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს მიდგომა არ უნდა იყოს მხოლოდ რეპრესიული და აუცილებელია აქცენტი გაკეთდეს განათლებაზე, ახალგაზრდებში, ბავშვებში, პრევენციაზე, დახმარებაზე, კონსულტაციაზე და ნარკო დამოკიდებული პირების რეაბილიტაციაზე. ვფიქრობ, რომ კრიმინალიზაცია მომხმარებლის, როგორც ნარკო დამოკიდებული პირის არის პრობლემური, იმიტომ რომ ეს მიდგომა საბოლოო ჯამში ვერ გვაძლევს იმას, რომ შემცირდეს საერთო ჯამში ნარკო დამოკიდებულების რაოდენობა. პირიქით, ეს ადამიანები უკიდევ უფრო მეტად იჩაგრებიან, ხშირ შემთხვევაში სოციალურად დაუცველებიც ხდებიან, იმიტომ რომ ამ ყველაფრის შემდეგ ვერ ახერხებენ მუშაობას, რეაბილიტაციას საზოგადოებაში.